Chemogvirta didigomshi mdevarets minda 100000 kartveli moçamis saxalobis da azris tsinemtsqvari dekanozi Luka Supatashvili. Dilomshidobis samamalo. Igi matloba mobzanebis. Mobzanebit, kai khari, malot. Da aris shvari adamianis tskhovrebashi, es aris dges chveni tavari sasaobro tema. Ganmartot, ganmartot chvens maqorebas didisamunobit movismet tkuendan am ganmartebas da rchevebs, ras nishnavs joari, ra aris joari chvens tskhovrebashi namderat mishnalovania. Ratom unda viqot მომზადებული ამ ცხოვრებისთვის, რომ ვატაროთ მძიმე ჯვარი და არის თუ არა ზოგადად მძიმე ჩვენი ცხოვრების სატარებელი ჯვარი, რასაც ჰქვია, რასაც ატარებს ადამიანი ზოგადად მთელი ცხოვრების განმავლობაში. Შეუძლია თუ არა ზიდოს ნამდვილად მთელი ცხოვრების განმავლობაში ადამიანი. Სიტყვა ჯვარი დადებითი მნიშვნელობით კაცობრიობაში ქრისტემ შემოიტანა, იესო ქრისტემ ძე ღვთისამ, რომელიც განხორციელდა. Da, ჩვენ ადამიანს როგორ უნდა იცხოვროს, ისე რომ თვითონ ადამიანი გახდეს ქრისტიანი, ქრისტესნაირი, მადლის მატარებელი და ზოგადად მთავარი თემა აქ არის ის, რომ ადამიანი მადლის მატარებელი უნდა იყოს. Მადლის ტარება ნიშნავს, რომ ღმერთია შენში. Აი, როდესაც მადლიანი მდგომარეობა გაქვს, შენ გრძნობ ღმერთს ამ დროს. Magram ცოდვების გამო ადამიანი მდგომარეობა დაკარგა, მადლი დაკარგა და აი მადლის გარეშე ადამიანი ადამიანი აღარ არის. Მადლის გარეშე ის არის, ნუ აი რაც პირუტყვია ვთქვათ, ხო? Ფიზიკური სხეული, თავისი ინსტინქტები, თავისი აზროვნება, თავისი ყველაფერი, რაც პირუტყვს აქვს. Მაგრამ ერთადერთ კარგავს ადამიანი კავშირს ღმერთთან და აი ქრისტე რომ მოვიდა, სწორედ მან მოიტანა ეს შემეცნება ჯვარისა. Da, ჯვარს ძალიან დიდი განმარტებები აქვს, მრავალი განმარტებები აქვს და ერთ-ერთი რაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება ეს არის რომ ზოგადად ერთ-ერთი განმარტება ჯვარის ეს არის სიყვარული ღვთისა და სიყვარული მოყვასისა რომელიც ადამიანს უნდა ჰქონდეს თავისი ცხოვრების ცენტრად აი ჩვენი სულის ასე ვთქვათ ხერხემალი სწორედ ეს უნდა იყოს რომ ადამიანმა უნდა გადაინაცვლოს სიამოვნებიდან სიყვარულზე სიყვარული ამ დროს ნიშნავს არა რაღაცა ემოციურ მდგომარეობას, არამედ როდესაც, ესე იგი, თქვათ თუ ღმერთი გიყვარს, ნიშნავს, რომ ის შენზე მეტად, შენ თავზე მეტად უნდა გიყვარდეს. Თუ სამშობლო გიყვარს, შენს თავზე მეტად უნდა გიყვარდეს. Თუ ვინმეზე ამბობ, რომ ის მიყვარს, ნიშნავს, რომ შენ გულისხმობ, რომ შენს თავზე მეტად გიყვარს. Აი ამაში ძალიან დიდი პრობლემებია და აი ამაში იწყება მე უკვე პრობლემები, იმიტომ რომ ძირითადად ადამიანი რომ იბადება, ის მიდრეკილია რომ და აი ადამიანის პირველ ქმნილი ცოდვა სწორედ ამას ნიშნავს და ასე გამჩნდება რომ ადამიანი მიდრეკილია თავისი თავის სიყვარულისაგან, თავისი თავის სიამოვნებისაგან. ეს ბოროტებათაც არ მიაჩნია ადამიანს, რომ თავისი თავი თავის თავს ასიამოვნოს, თავისი თავი რაღაც სიკეთეში ამყოფოს, მოიპოვოს სიკეთე, ისიამოვნოს, ამით და ასე იცხოვროს. Არადა სწორედ ეს არის, რომელიც წყვეტს კავშირს ღმერთთან. Და აი ქრისტემ როდესაც ჯვარი მოიტანა, მოიტანა შემეცნება იმისა, რომ შენგან პრობლემები უნდა გავიდეს. შენგან სიკვდილი უნდა გავიდეს. Უღმერთობა უნდა გავიდეს და შენ უნდა გახდე მადლის მატარებელი და ყველანაირი ცოდვა, ყველანა უმცირესი ცოდვათაგანიც კი უშლის ამ პროცესს, შენი სიცოცხლის პროცესს. Უღმერთობა სწორედ სიკვდილს, სულიერ სიკვდილს გულისხმობს თავისთავად. კი. Და აი სწორედ თუ გინდა რომ ყველანაირი პრობლემისგან გაითავისუფლო თავი, ეს ცოდვები, ეს ბოროტებები შენგან უნდა გამოვიდეს. Აი აქ იწყება უკვე ის, რასაც უფალი ამბობს, ვისაც უნდა შემოდგომათ ჩემთან, ანუ ღმერთამდე მისვლა ვისაც უნდა, მან უნდა უარყოს თავისი თავი. Საკუთარი თავის უარყოფაში ნიშნავს იმას, რასთანაც ჩვენ თავს ვაიგივებთ ბავშვობიდან, რომ აი მთავარია მე მესიამოვნოს, მთავარია მე გამიხარდეს, მთავარია მე მომეწონოს, მთავარია მე ყველაფერში მე. Ეს ბუნება აქვს, ხო? ეს არის და ეს არის დაცემული ბუნება. ასეთი ნათქვამიც გსმენიათ ალბათ მამამკა, რომ ერთხელ მოვედი ამ ქვეყანაზე და ყველაფერი უნდა გავაკეთო იმისათვის, რომ კარგად ვიგრძნო თავი და სიამოვნებაში უნდა გავატარო ეს დრო. ერთ-ერთი ფილოსოფოსი ამბობს და ნუ ეს იდეოლოგიურადაც მომზადებული სიტუაცია, ოღონდ დემონური ძალებისგან და ეს ერთ-ერთი ფილოსოფოსი ამბობს, რომ მე ვარ ადამიანი და არაფერი ადამიანური ჩემთვის უცხო არ არის.
Da, ეს არის გზა, ასე ვთქვათ, სიამოვნებისაკენ, რომ ადამიანი დაეწაფოს და სიამოვნების მიღების უამრავი საშუალება, ნუ უთვალავი საშუალება არსებობს და შესაბამისად ჯოჯოხეთისკენ მიმავალი გზა არის ეს და ვინც ამას ხვდება უბრალოდ, მან უნდა დაიწყოს ქრისტიანული ცხოვრება და აი ქრისტე გვეუბნება, რომ უარყავ თავის შენი, აღიღე ჯვარი შენი და შემომიდეგი მე. Მე როდესაც ვთქვათ, ბავშვობიდან მიჩვეული ვიყავი სიამოვნებით ცხოვრებას, თითქოს სიამოვნებაში ცუდი არაფერი არ არის. იწევს კმაყოფილებას, იწევს რაღაცა სიხარულს ვერ ვიტყვი, მაგრამ რაღაცა ხალის იწევს შიგნით. როდესაც ცოდვას ჩადიხარ, მაგრამ მე უკვე ამას რაღაცა აი რო ვთქვა რა შევადა, რომ აი ვთქვა რაღაცა საკვები რო შეჭამო, ისი ამოვნო და მერე მან მოგწამლოს და მერე დღეები რო დაგჭირდეს, რო აღიდგინო მდგომარეობა. Მე ამას გრძნობდი და ესე იგი შენ უნდა უბრალოდ შენი თავი უნდა უარყო და მე ჩემს თავს ვაიგივებდი აი ამ ცხოვრების წესთან, სიამოვნებას მიღების საშუალებებთან და ეს მეგონა ცხოვრება და ჩემს თავს ვაიგივებდი სიამოვნებასთან, გართობასთან, ნუ ყველანაირ შენ ესე იგი კმაყოფილებასთან. Da, აი ეს უნდა უარყო და შენი თავი რათაც წარმოგიდგენია, უნდა შეცვალო. Ნუ როგორ თქვა, აი თქვა, უნდა განიმოსო ჭუჭყიანის სამოსი და შეიმოსო სუფთა სამოსი. Და თუ სამოსის სიბინძურეზეა საუბარი, მთლიანად უნდა მოიშორო. სიბინძურე მთლიანად უნდა მოიშორო. Tu ori cheli dasurile gak, este arari ro ert chel suiban da me ores binzur suitove, ori ves suiban. Da, ai es rakat sa unda muahtin o sa da mi enma da surule at ahali unda gahtez da. Es imde natunt kim neuli procesia, rom Kriste pirda pirambops, rom uarqavs sheni tavi. Შენი თავი ფაქტიურად უნდა უარყო თავისი შეხედულებებით, აზროვნებებით, თავისი პრიორიტეტებით, თავისი ცხოვრებისეული სასიამოვნო, ესე იგი, აი რაც სასიამოვნოთ მიმაჩნია ყველაფერი, რაც ხელს მიშლის, რომ მიუახლოვ და უფალს თავს. Კი, და ფაქტიურად მაჯაჭვავს ამ ქვეყანაზე, აი როგორც ჯაჭვზე დაბმული ძაღლი წარმოვიდგინოთ, ჯაჭვზე დაბმულ ძაღლს აღს გარკვეული თავისუფლება. Თქვათ 2 მეტრიან ჯაჭვზე თუ 2 მეტრიან თავისუფლება დაარბის ყებს, ჭამს, სვამს ყველაფერი, მაგრამ ძალიან შეზღუდულია და აი ადამიანიც ასე იზღუდება. Და მე ეს წარმოუდგენია, რომ ეს არის ცხოვრება. ცხოვრობს გამოქვაბულში, ასე ვთქვათ, ვერაფერს ვერ ხედავს ლამას იქ, მარტო კედლები ცივი. Და გონია, რომ ესაა ცხოვრება. აი ამას უნდა დააღწიოს თავი, მაგრამ ამას რო დააღწიოს თავი, შენ ისეთი ძვრები უნდა მოხდეს შენში, რომელსაც მაცხოვარი ამბობს, რომ უარყავს შენი თავი. Და ამის მერე ამბობს, რომ აიღე შენი ჯვარი და შემომიდეგი მე. Და ამ შემთხვევაში ჯვრის აღებაში იგულისხმება, ესე იგი, მე რო უარყოფ ჩემს თავს და ჩემს თვისებებს, მე მისდამი მიდრეკილებები მრჩება. Მენანება ის მე, არ მინდა მისი გადაყრა და ასე შემდგომ და ეს მე სიმძიმეს იწვევს ჩვენში. Იმიტომ რომ მიჩვეული ვართ და აი ხო ამბობს ქართული სიბრძნე, რომ ჩვეულება არის რჯულზე უმტკიცესი. ესე იგი მე რჯულით ვიცი, რომ ვთქვათ არ უნდა მოვიპარო მაგალითად, ან არ უნდა ვიმრუშო, ამ თქვათ არ უნდა მოუკლა კაცი, ნუ მანდამაც ყოლელობა არ იგულისხმება, ბილსიტყვაობაც ამ ცოდვაში შედის და თუ ვთქვათ მე ეს უნდა გავაკეთო და მე ეს მიზიდავს და მე მას ვაჩერებ, ძალიან დიდი ბრძოლა მეწყება ჩემ შინაგან სამყაროში. Აქ ალბათ საუბარი იმაზე, რომ ადამიანი თავისუფლებას კარგავს იქ, სადაც არის ცოდვა, ხო? იმიტომ რომ ცოდვაზე მიჯაჭვული ხდება, დამოკიდებული ხდება. ადამიანი შეიძლება მოიჩვენოს, რომ ბჭყალებში რომ ჩავსვათ, თავისუფალია, იმიტომ რომ თავის ნებას გამოხატავს, რასაც უნდა იმას აკეთებს. Მაგრამ რეალურად რომ განვიხილოთ ხომ თუ რა არის რეალურად ჭეშმარიტი თავისუფლება, აღმოჩნდება რომ ის თავისუფალი კი არა, არამედ შებოჭილი არის და დამოკიდებული არის სწორედ ამ ცოდვაზე და თუ კი ჩამოიწმენს ამ ყველაფერს თავისთავად, მერე უკვე ნამდვილად იგრძნობს იმ შვებას და იმ თავისუფლებას, რომელიც მოაქვს ცოდვის და ზუსტად ასეა და დღესაც ეს პრობლემებია, რომ მათ შორის ჩვენს ერთსაც უნდათ რომ წარმოადგენინო რომ თავისუფლება
ხალხობა ეს არის, როდესაც შენ რასაც გინდა იმას რომ აკეთებ. Ara da rasat ginda ro imas aketeb SSR sheileba magalitat tu mzghols mankana da qavs kuchashi is rasats unda imas isi araketeb tu mas unda rom shvidat da tavisuplat iqos da qvelanairi problemebis gareshe man tsesebi unda daitsvas da im tsesebit iaros ai gmertits da akhloobit am tsesebs gvadzlebs ro chven ise viarot am kveqanaze rom არანაირი სულიერი თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, ავარია არ მოგივიდეს და მე არ გადავერთოთ ჩვენ პრობლემების მოწესრიგებაზე და ცხოვრება პრობლემებთან ბრძოლა არ არის. ცხოვრება არის უბრალოდ თავისუფლება, უბრალოდ სიხარული, უბრალოდ მშვიდობა, უბრალოდ სიკეთე, უბრალოდ სიყვარული, უბრალოდ აი როგორ ვთქვათ, აი მიწიდან ამოსული ყვავილი რო შევხედოთ, ის არის ბედნიერი. Იმიტომ რომ ის თავში ასე ვთქვათ სიმბოლურად მომობ არანაირ ბოროტებას ადრატარებს. Თუმცა მასში არც არანაირი ბოროტება არ არის. Მასში არის სრული სილამაზე, სრული დადებითი ენერგია აქვს. მას ძალიან დიდი, ამიტომ გვიყვარს ჩვენ ყვავილები და თვალისთვისაც საამოა, მაგრამ ფსიქიკის ჩვენი ფსიქიკის ფსიქიკა აღიქვამს რომ ეს არის რაღაცა დიდი სიკეთე. Აი მიწიდან ამოვიდა, არაფრიდან მოვიდა. ეს ხო სასწაული, აი მიწიდან ამოდის თავისით სასწაული რაღაცა და იმ სასწაულ რაღაცას აქვს თავისი სიხარული. Და აი მითუმეტეს უფალი ხო ამბობს თქვენ რამდენად უფრო მეტი ხართო შროშანზე, ან ჩიტზე, ან რომელთაც სიხარული აქვთ. Და უბრალოდ ქრისტე გვასწავლის მოძღურების საშუალებით რომ როგორ უნდა გავხდეთ ისეთი რომ ჩვენ გვიხაროდეს. Და ეს სიხარული არ შეჩერდეს. Და ესე იგი, როდესაც შენ ჯვარს იღებ, ამით ეწინააღმდეგების შენს ცუთვისებებს. Ესე იგი, შენ იცი, რომ ეს კარგია, ანუ სიკეთის მიღწევა კარგია, მაგრამ მისკენ სავალი გზა ძალიან რთულია და ბარიერებით სავსე. Და ეს ბარიერები სავსე, ეს ბარიერები არავითარ შემთხვევაში ჩვენს გარეთ არ არის. Თუნდაც დემონური სამყარო ჩვენ პრობლემებს ვერ შეგვიქმნის. Ეს ბარიერები ყველაფერი არის ჩვენში. Მიჩვეული ვართ რაღაცას და უნდა გადავეჩვიოთ იმ რაღაცას. Ეს ძალიან მტკივნეული პროცესია და პოლემოციკული საოცრად ამბობს, რომ ღვთის მოყვარენიო, ანუ ღვთის მოყვარე და ერთგული ადამიანიო, თავის თავს ჯვარსაც ვამსო ვნებებით და გულის თქმებითო. ესე იგი, რა, ესე იგი, მე მაგათაც შეიძლება ცოდვა უარყო, მაგრამ გულის თქმები მქონდეს ამ ცოდვის მიმართ. მიდრეკილება მქონდეს, ვნება მქონდეს. ვნების გამარტება კიდე ცალკე საოცარი განმარტება აქვს ჩვენს ღვთისმეტყველებაში. ვნება ეს არის ჩემი სიცოცხლის ალტერნატიული პროცესი. Მაგალითად, თუ კარგი არის სიკეთეში ცხოვრება, მე შეიძლება მივეჩვიო რაღაცა ცუდს. Გავაკეთო ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ათჯერ, ასჯერ და მერე ის მე სიცოცხლე მგონია. Magalitat luarsaps ჭამასმა ეგონა სიცოცხლე და სიხარული და მისი სიხარული იყო ჭამასმა მაგრამ ცდებოდა მისთვის ჭამასმა სიხარული კი არისო ის იყო კმაყოფილება და მისი სულიო ამბობს ილია რომ მისი სულიო მის ქონებში იყო დაკარგულიო და სული საერთოდ არ ქონდა ადამიანს იმიტომ რომ თლიანად იყო დაკავებული რაღაცა ჭამასმით და ეს ილიამ საოცრად იწინასწარმეტყველა რომ ჩვენ ასეთი პრობლემებით შეგვემთხვეოდა და მაგრამ მადლობა ღმერთს რომ ეხლა უკვე ჩანს რომ ჩვენი ერი უკვე ეწინააღმდეგება ამ თუნდაც ამ პრობლემას და ჩვენ ერს ყავს ძალიან ღირსეული ადამიანები და მომავალშიც ეყოლება ეს პროცესია სიცოცხლის როდესაც ისინი ეწინააღმდეგებიან ყველანაირ ცუდს რაც შენ გთრგუნავს რაც შენთვის სიმძიმეს იწვევს რაც შენ სიხარულს გიჩერებს მშვიდობას გიჩერებს უნდა გააჩერო, მაგრამ როგორც პავლე მოციქული ამბობს, ჯვარს უნდა აცვა შენი თავი, შენი ვნებებით და შენი გულის თქმებით და არ უნდა აყვემას. ქრისტეც ხომ გვეუბნება, რომ ესე იგი ცოდვა ის კი არ არის, როდესაც მარტო ადამიანი ცოდვას ჩაიდენს. Ჯერ გულის თქმები ეწყება მას, მოუნდება რაღაცა, მოუნდება და აი ეს მოუნდება უნდა გააჩერო. Მე მინდა უნდა გავაჩეროთ და თავის ნამდვილი თავისუფლება უნდა მოვიპოვოთ. როდესაც ადამიანი რაღაცა ცოდვას არის მიჩვეული, ის თავისუფალი არ არის. ის გავს აი როგორც თქვით, ჯაჭვზე დაბმულ ძაღლს, რომელსაც აქვს თავისუფლება, მაგრამ ძალიან შეზღუდული, ძალიან ადამიანისთვის შეუფერებელი. Და აი თუ შენ გაითავისუფლებ თავს, შენ იცი ვინ ხარ, შენ ხარ ღმერთი. Და ეს ესეა, შთაბერა ღმერთმა თავისი სული ადამს. აი ეს არის ადამიანი. ადამი ჩვენი წინაპარი, ხომ? ადამიანის წინაპარი.
იგივერამ ესე იგი სიცოცხლის სული აქვს მცენარეებსაც და ცხოველებსაც მინერალებსაც პლანეტებსაც იმიტომ რომ საღვთომადლი აქვთ მათ მაგრამ ჩვენ თვითონ ღვთის სულის მატარებელი ვართ აი ჩვენ რაშიც რასაც ვეძახით სულს ის არის ღმერთი ჩვენში და ჩვენ ფაქტიურად ქრისტე იმიტომ განხორციელდა ჯვარს იმიტომ აცვაო თავისი თავიო ჩვენი ცუდობის გამო მოხდა ეს დანიელი ხო წინასწარმეტყველებს ძველ აღთქმაში რომ მას მოკლავენ მაგრამ მას ბრალი არ ექნება არანაირი ბრალი არ ქონდა მას არანაირი ბრალი მაგრამ ის მოკლეს იმიტომ რომ ადამიანებს ესე იგი შეუკავებელი ცუდი თვისებები აქვს ვერ აკავებენ თავიანთ ცუდ თვისებებს და ქრისტე აცვეს ჯვარს არა მარტო თქვათ 2000 წლის წინ დაახლოებით არამედ დღესაც თუ ადამიანი ესე იგი მიზანმიმართულ ცოდვას ჩაიდენს თუ თქვათ ადამიანი მომაკვდინებელ ცოდვას ჩაიდენს ეს იგივე ცოდვაა რომ ქრისტეს აფორთხო ღმერთს აფორთხო შენს სინდის აფორთხო ყველაფერი ნუ ამ უხეს სიტყვას იმიტომ ვამბობ რომ ეს არის რაღაც უმაღლესი შეურაცხყოფის მიყენება ღმერთისთვის და ჩვენ ხო ვიცით რომ ღმერთს ანერწყვებდნენ და სცემდნენ დასცინოდნენ და ჯვარსაც ეს და ნუ მაქსიმალური ბოროტება გააკეთეს მაგრამ ქრისტემ რატო დაუშვა ეს იმიტომ რომ გვაჩვენა რომ ესე იგი ადამიანი შენ თუ არ შეაჩერე შენი თავი შენ ხარ მზად რომ არაფრის გამო არაფრის გამო ღმერთიც კი მოკლა და აი პავლე მოციქული რომელიც მონაწილეობდა ქრისტიანთა ასე ვთქვათ დასჯებში და მკვლელობებში თვითონ გახდა მერე ქრისტიანე ანუ შეაჩერა თავისი ცუდი თვისება და ეს რაღაცა უნდა შევაჩეროთ ჩვენში რომ ჩვენ ამოვისუნთქოთ რომ ჩვენ ბედნიერი გავხდეთ თუ არ შეწყვიტე ნერვიულობა ვერაფრით ვერ გაიხარებ და თუ გიხარია არაფრით არაფერზე არი ნერვიულებ რაღაცა სუსხო მდგომარეობებია ეს მამალურა ყველა ადამიანის ცხოვრებაში დგას ისეთი მომენტი როდესაც ვამბობთ ალბათ ყველა ადამიანის ცხოვრებაში არის ეს მომენტი როდესაც ვამბობთ რომ რთული ცხოვრება მაქვს ხორციელ ცხოვრებაზე გულისხმობ რა თქმა უნდა რთული ცხოვრება მაქვს არ ვარ ბედნიერი და ვერ ვუძლებ იმ ტკივილს, რაც განსაცდელების სახით მომევლინა. სინამდვილეში როგორ შეიძლება ჩავთვალოთ? გვაძლევს თუ არა უფალი ისეთ განსაცდელს, გვივლენს თუ არა ჩვენი ცხოვრების განმავლობაში, რომელსაც ვერ ვზიდავთ და ვერ გავუმკლავდებით. რა შეგვიძლია ამასთან დაკავშირებით თქვა? არა, ყველაფერი ადამიანი, ყველაფერს ადამიანი განაგებს. აი, აბსოლუტურად ყველა. ახლა მე რა სიტყვას ვიტყვი, ეს მთლიანად ჩემ ხელმწიფებაშია. სხვა საკითხია, რომ ეს სიტყვა მე შეიძლება ღვთის მადლით მომივიდეს ან დემონური ვნებებით მომივიდეს. მე ვწყვეტ მე რას, ესე იგი, რას განვახორციელებ და როგორც თავში ვთქვით, ესე იგი, ადამიანი რო იბადება, მას პირველქმნილი ცოდვა მოყვება. ანუ მისთვის უკვე ბუნებრივია რომ მე რაც მე სიამოვნება ის უნდა იყოს ჩემი ცხოვრება შენ კი არ როგი სიამოვნება მშობელს რო სიამოვნება კი არა ღმერთს რო გაუხარდება კი არა ისეთი კი არა მე რო მე სიამოვნება ისეთი უნდა იყოს და აი ამ ცოდვით მე ამ პირველქმნილი ცოდვა ეს პირველქმნილი ცოდვა თუ არ შეაჩერა ადამიანმა ის ესე იგი ივლის როგორ ვთქვათ ახლა თუ მატარებელი მიდის ლიანდაგზე და ეს ბუნებრივი მდგომარეობა ასე ვთქვათ მატარებლისთვის თუ ლიანდაგიდან გადავიდა მას არაფერი კარგი არ ელოდება და აი ადამიანიც პირველქმნილი ცოდვის საშუალებით გადასულია ლიანდაგებიდან და ჩვენ ყველა საშუალება გვაქვს რომ მოუტრიალდეთ ამ ჩვენ ბუნებრივ გზას, სიცოცხლის ბუნებრივ გზას და ესე იგი შენ შეგიძლია რომ ისეთნაირად იცხოვრო, რომ პრობლემა არ შეგემთხვეს. მაგალითად ყოფით მაგალითს მოვიყვან ჩემთვის მტკივნეულს რომ ძალიან არ მიყვარდა კბილების პატრონობა, იმიტომ რომ ხსუ მეშინოდა კბილის ექიმთან მისვლა, არ მსიამოვნებდა ხა მეშინოდა სხვა რამე, არ მსიამოვნებდა. ჩემი მეუღლე ახლა ისეთია რომ მაგალითად ბავშვებსაც თავის უმოწმებს რამე შავი წერტილიც რო აღმოჩნდა და ესე იგი შენარჩუნებული აქვს ამ კბილების ჯანმრთელობა და მე კი პრობლემები მქონდა ყოველთვის და ნუ ახლა კი რაღაცნაირად დაალაგდა ეს პრობლემები და ცოტა ლოგიკით რო დავიწყე მე მსჯელობა სხვანაირად ვიქცევი მაგრამ ფაქტიურად არ უპატრონობდი მიშვებული იყო ეს პროცესი და ახლა ეს პრობლემები რო იქნებოდა ვისი ბრალია ღმერთის ბრალია მე რომ მექნებოდა ეს პრობლემები თქვა კბილების ჩემი ბრალი ესე იგი ღმერთის ბრალია სტომატოლოგის ბრალია ეს სოროსის ბრალია ეშმაკის ბრალია თუ კბილების ბრალია ხო ჩვენი ბრალია და მე ახლა ირად გადაწყვეტილება იყო სახლიდან ნაგავს გავიტან თუ არ გავიტან ეს ჩემ მე უნდა გავაკეთო და თუ არ გავიტან უკვე პრობლემები იწყება ბაქტერიები და ასე შემდეგ
შემდგომ და მოწამლები და ასე შემდგომ და სიხარულზე საუბარი არ არის. აი რაღაცა ამას გავს სულიერი ცხოვრება და აი ასეთნაირად უნდა დავალაგოთ, მაგრამ პირველი უნდა წარმოვიდგინოთ ქრისტემ ჯვარს, იმიტომ ეცვა ქრისტე, რომ ჩვენთვის ძალიან ძაფრად დაენახებინა, რომ რა დღეში ხართ თქვენ ადამიანები, რომ მზად ხართ, რომ ქრისტეც კი ჯვარს აცვათ. Da, მე თუ მიყვარს ჩემი თავი, პირველ ადგილას თუ მე ჩემი თავი მყავს, თუ მე მიყვარს რაღაცა მძიმე ცოდვები, უნდა ჩავთვალო, რომ მე ქრისტეს ჯვარის მცმელი ვარ. Ანუ ჩემი შინაგანი მდგომარეობაა ეს, რომ მე ღმერთი კი არ მიყვარს, მე ჩემი თავი მიყვარს და ეს არის ყველაზე დიდი ბედნიერება, ყველაზე დიდი უბედურება და ამას ქვია, თუმცა ეს ყველაზე დიდი ბედნიერება წარმოუდგენია ამ პარტავნებაში მყოფ ადამიანს და ეს ამ პარტავნება უნდა დაამხოს ადამიანმა. როდესაც ამ პარტავნებაა შემოსული ადამიანში, ადამიანი თავის თავს კერპად ქმნის. Da, ადამიანმა არ უნდა შექმნას კერპები, თავისი თავიც არ უნდა გახადოს კერპად და ნუ ძირითად შემთხვევაში თავისი თავი ხავს ადამიანს კერპად გამხდარი, იმიტომ რომ იდეოლოგიურათაც მხარდაჭერა არის, ფილოსოფიურათაც მხარდაჭერა არის, რომ ადამიანებმა ესე იგი თავისი თავი უფრო მეტად შეიყვარონ. ამიტომ არის საშიში ნარკოტიკების პროპაგანდა, ამიტომ არის საშიში ნებისმიერი ცოდვის პროპაგანდა, სიბილწის პროპაგანდა, იმიტომ რომ მისი საფუძველი ის არის, რომ ადამიანმა შეიყვაროს თავისი თავი, თავისი მოთხოვნილებები, ეს ბუნებრივად მიიჩნიოს და წარწყმდეს. Და პიროვნება კი აღარ იყოს, პიროვნება არის ღმერთთან ურთიერთობის მქონე ადამიანი და თუ ადამიანმა თავისი თავი შეიყვარა, ის წყვეტს ღმერთთან ურთიერთობას. ღმერთს ასე ზევიდან გადახედავს. Da, არავითარ შემთხვევაში ღმერთი ზევიდან არ გვიყურებს. Აი ღმერთი რას ამბობს? ვისაც მე გიყვარვართო, ჩემი მცნებები დაიცავითო და ვინც ჩემ მცნებებს დაიცავთო, ჩემი მეგობრები ხართო. ესე იგი ღმერთი ჩვენთან ეძებს მეგობრობას და ჩვენ თვითონ ჩვენი სული, ეს არის მისი ნაწილი. Მე ვარ ვენახი, ამბობს უფალი და თქვენ რტონი. ვთქვათ, ხე რომ ავიღოთ, ხის ტანი და ხის ტოტი, ეს ერთი და იგივეა. Ჩვენ ღმერთი ვართ, რეალობაში ღმერთი ვართ. ყველა ადამიანი, უბრალოდ ადამიანმა უნდა ასე ვთქვათ, თანამედროვე ტერმინით გააქტიუროს თავის თავში ეს სული და სულიერი ცხოვრება დაიწყოს. სულიერი ცხოვრება არ ნიშნავს ეკლესიაში სიარულს, ლოცვების წაკითხვას, მეტანიების კეთებას და თუნდაც ზიარებას. სულიერი ცხოვრება არის ის, როდესაც შენს თავში აღმოაჩენ პრობლემებს და დაიწყებ მასთან ბრძოლას. Და ამ პრობლემებთან ბრძოლას რომ იწყებ, მერე გჭირდება საღვთო მადლი, მისი მოპოვების გზებს ეძებ, ყველაზე ძლიერი საშუალება ლოცვა არის და ასე შემდგომ. ეს რა თქმა უნდა მარტივი გზა არ არის, მაგრამ ყველას უნდა შევახსენოთ, რომ უფალი დაგვეხმარება უცილებად თუ სწორი გზა ავირჩიეთ, შესაბამისად მოგცემს კიდევაც იმის ძალას, რომ გავიაროთ ეს გზა მშვიდობით. კი, არჩევის დროს, გზის არჩევის დროს ძალიან დიდი ვაჟკაცობა მოგეთხოვება. Ძალიან დიდი თავდადება. Მერე, როდესაც შენი ცუდი თვისებები, თუნდაც უკვე მოშორებული ცუდი თვისებები გიტევს, აი ამ დროსაც გჭირდება ძალიან დიდი სიმამაცე. აი აქვლინდება სწორედ თავისუფლება, ხო? რომ ან შენ რომელ გზას ირჩევ რეალურად. Და როდესაც ესე იგი შენ მაინც ღმერთის მხარეს დადგები, უკვე მერე იქეთ სვლა არ არის მძიმე, უკვე სული წმინდა შემოდის შენში და როგორ თქვა, ღამე იყო, წყდიადი და უცებ განათდება და შენში არის სინათლე. ამიტომ ამბობს უფალი, რომ ტვირთი ჩემი მსუბუქია, უღელი ჩემი მსუბუქია და ტვირთი ჩემი, ხო, ანუ ყველაფერი ადვილია, ყველაფერი მსუბუქია, იმიტომ რომ შენ კი არ ატარებს შენ ცხოვრებას. ღმერთია ყველაფრის უზრუნველყოფელი. ეხლა წარმოიდგინეთ, ღმერთს ყველაფერი მოწესრიგებული აქვს. აი ყველაფერი მოწესრიგებული აქვს ამ ქვეყანაზე. არ ჩემშიც მოწესრიგებულია ყველაფერი. მე საერთოდ არ ვიცი, ისე მუშაობს ჩემი გული, ღვიძლი, კოჭი და მთელი ჩემი თირკმელი. ყველაფერი ისე მუშაობს, რომ მე არაფერს არ მეკითხებიან. და აი წარმოიდგინეთ, ისეთ სისტემაში ვართ. Უბრალოდ უნდა დამშვიდდე, გაიხარო და ცხოვრების წესად აირჩიო, არა ცოდვები, არამედ სიკეთე. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისა და საინტერესო საუბრისთვის, დაგემშვიდობებით მამა ლუკა. დიდ დიღომში მდებარე წმინდა 100,000 ქართველი მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკა სუპატაშვილი იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი.